საგიხი სავარაუდოდ ამგვირაში იქნება განხილული იმუნიზაციის საბჭოს კონაზე. იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნულ ჯგუფს აქვს გარკვეული რეკომენდაციები და გარკვეული ვარიანტი, როგორ შეიძლება და რა გზა უნდა ერჩიო საქართველო. შესაძლებელი ეს იყოს 12 და 15 წლამდე ასაკის ბავშვებში. გარკვეული პერიოდის განმავლობაში მხოლოდ შერჩეულ მაღალი რისკის ჯგუფებში ვაქცინაციის დაწყება. მაღალი რისკის ჯგუფები ეს არის თანდაყოლილი პათოლოგიის, ნერვული სისტემის მძიმე დაზიანების, ქრონიკული დაავადების მქონე ბავშვები, ეს არის ბავშვები, სადაც კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევაში გარდაცვალების რისკი საკმაოდ მაღალია. ამიტომ ჩვენი პირველი სამიზნე უნდა იყოს სწორედ 12 და 15 წლამდე რისკის ჯგუფის ბავშვები და შემდეგ შესაძლებელია უკვე გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს ასაკი გახდეს უნივერსალური პოპულარი ჯანმრთელობის სტატუსის გათვალისწინების გარეშე. ეს გზა ირჩია მაგალითად გერმანიამ, რომელიც დაიწყო რისკის ჯგუფებში და შემდეგ გააფართოვა. ასევე მიღებული პრაქტიკა, დასაშვები პრაქტიკა და შესაძლებელია საქართველოს ამზი წავიდეს. თუმცა ლაბორატორიის ვაქცინაციის მნიშვნელობაზე 12 და 15 წლამდე ასაკის ბავშვებს აქვს ორი მნიშვნელოვანი როლი. ვაქცინაციას ამასაკობრივ ჯგუფში პირველი იცავს მათ ინფიცირებისაგან. ჩვენ ვარაუდობთ, რომ კორონავირუსი ახალგაზრდა, ჩვენ ხედავთ, რომ აგვისტოს ბოლოს იყო ძალიან ძიმე მდგომარეობა პედიატრიული საწოლების თვალსაზრისით. შეიძლება ბევრს არ ახსოვს, მაგრამ ეს უნდა ხან იყო, როდესაც ჩვენ მოგვიწია სასწრაფო წესით ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო დამატებითი პედიატრიული საწოლები გამოყო და დააბრუნა ბევრი ჰოსპიტალი pre-covid მესამე დალღის მდგომარეობიდან ისევ covid მდგომარეობამდე. ამაში გულისხმობ ეს იყო საავადმყოფოები, რომლებიც მუშაობდნენ ჩვეულებრივი პაციენტების, არაკოვიდ პაციენტების მიღებაზე, მაგრამ აგვისტოს გარკვეული დროის განმავლობაში ისინი იძულებული იყვნენ ისევ მიეღოთ covid პაციენტები. ეს იყო იმდენად სერიოზული ნაკადი ჰოსპიტალიზაციის, რომ ჩვენ ხშირად მიწევდა სხვადასხვა ქალაქში მოძებნა თავისუფალი ადგილების. ყოფილა შემთხვევა, რომ პაციენტი თბილისიდან ცხედაში გადაგვიყვანია, რუსთავში გადაგვიყვანია, ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო. სწორედ 12 და 15 წლამდე ასაკის ბავშვები შეადგენენ არც თუ ისე მცირე ნაწილს აი ამ ჰოსპიტალიზებული პაციენტების, არც თუ ისე მცირე. ამიტომ კორონავირუსის დელტა ვარიანტი ბავშვებშიც არის გავრცელებული, რისკის შემცველი და პოტენციურად ძიმე მიმდინარეობის განაპირობებელი. ესე იგი, ამიტომ ვაქცინაცია ჩვენ შვილებს ვიცავთ ძიმე შემთხვევებისგან, საავადმყოფოში მოხვედრისგან და გარდაცვალებისგან. და მეორე, როცა ჩვენი ბავშვების ვაქცინაციას ვაკეთებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ იმ ოჯახში, სადაც ოჯახის უფროსი წევრები ცხოვრობენ, მათი ინფიცირება არ მოხდება ბავშვებიდან. ბავშვები კიდევ ერთი თვისებით ხასიათებიან, შესაძლებელია კორონავირუსი დაინფიცირდეს და მიმდინარეობა იყოს უსიმპტომო. არანაირი სიმპტომი არ არის, ბავშვი ჩვეულებრივ ხასიათზე არაფერი არ აწუხებს, არ აქვს ხელება, არ აქვს ყველა საკუთარ კარგად იქნება, მაგრამ ინფიცირებულია. აი ეს ინფიცირებული ბავშვი ოჯახის წევრებს უხის უზარმაზარ პრობლემას, ვინაიდან მას არავინ არ ერიდება, არავინ დისტანციას არ იცავს, ეს ბავშვი ხდება ინფექციის გავრცელების სერიოზული წყარო. ამიტომ ჩვენ ბავშვებში ვაქცინაციით პირველი გამცირებ ბავშვებში ინფექციის გავრცელების და ინფიცირების საავადმყოფოში მოხვედრის რისკს და ამავდროულად გამცირებ ოჯახის უფროსი წევრების და ინფიცირების რისკს საყოფაცხოვრებო კონტაქტის გზით. ეს ძალიან სერიოზული ორი არგუმენტია, რაც მიგვითხრობს იმაზე, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გადავდგათ ეს ნაბიჯი და საქართველოს ალბათ უახლოეს დღეებში მიიღებს გადაწყვეტილებას რამმართულების წავა, მაგრამ ამის გარეშე პანდემიის წინააღმდეგ ეფექტური ბრძოლა და პანდემიის დამარცხება ბავშვების ვაქცინაციის გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია.